ევარ ზურა გორგაძე 25 წლის მსახიობი, ტელეწამყვანი, რადიოწამყვანი, გახმოვანების მსახიობი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უწყობს თუ არა ხელს კონკურსები ცეკვის პოპულარობას? ქენ მუსიკალური წამყვანი ზურა გიერთდება რადიო აფხაზეთის ხმის სტუდიაში. ძალიან სასიამოვნო სტუმარი მე სტუმრა და თუ ეს ის არის, რასაც მე ვფიქრობ, დარწმუნებულია როგორც მე, ასევე რადიო აფხაზეთის ხმის მსმენელ ძალიან ესიამოვნება. Hello. რა შევი? ეს ის არის, რასაც იგი ეგარი. ხალხიდან ვე. რომორჩები? ეგრევე წავალ. რეპეტიციები? კარგი. ძახა? კი. ვერ წარმოვიდგენდი რომ სალომესთან ერთად ვიქნებოდი, ნუ რა თქმა უნდა ძალიან გამეხარდა, მით უმეტეს რომ ის არის ძალიან მაგარი პროფესიონალი თავისი საქმის. გარდა ამისა, მე ვარ მათი მეჯვარე, გიორგის და სალომეს მეჯვარე, მეგობრობთ. არ უცეკვი არასოდეს ეს ცეკვები მით უმეტეს და ამიტომ რა თქმა უნდა გვიჭირს, მაგრამ თავს არ თვლის, იმიტომ რომ არის მონდომებული, არასოდეს არ აგვიანებს. კარგია რომ მონდომებული და არ არის ზარმაც, ამიტომ ვთვლი რომ ამის ხარჯზე გავა კარგად. აბსოლუტურად ყველა, ვინც გაიგო რომ მონაწილეობ ამ პროექტში, მეუბნება რომ შენ რა გიჭირს, შენ სალომე ჭაჭუას მეწყვილე ხარ, სალომე ისეთი მაგარი, აი მე მიჭირს თუ მიჭირს. მე ვარ შარში ჩვეულებრივად. მე შეგვიგიცხე რომ მე გაგიტომან.